PMG. Galten Tagartman, საპენსიო კალკულატორის შექმნა, რომელიც მთავრობის ახალი საპენსიო დაგროვებითი სქემის მიხედვით შემუშავებული ფორმულით დაინტერესებულ ადამიანებს ახალი სქემის შესაბამისად სავარაუდო პენსიის განსაზღვრის შესაძლებლობასაც აძლევს. ნებისმიერ მსურველს აქვს შესაძლებლობა კალკულატორის გამოყენებით გამოთვალოს რა თანხა დაუგროვდება მას კონკრეტულ დაგროვით პერიოდში. მცირე ტუტორიალს ჩვენ აუცილებლად შემოგთავაზებთ და ვიდრე პენსიას დავითვლით, რა ფორმულით ამუშავებენ მონაცემებს საბროკერო კომპანიაში და რატო გადაწყვიტეს ამ კალკულატორის შექმნა, ამაზე დაპირებულად გალტენ ტაგარტის მმართველი დირექტორი ოთარ შარიქაძე კვლავ ჩვენთან ერთად არის. მე მას ვიესალმები ოთარ, დილამშტაპის, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ პირობა შევასრულეთ ორთავემ, სამთავემ ამ შემთხვევაში და ვართ ამ პრინციპში გამომივიდა ერთგვარ პროლოგშიც ჩვენი საუბრისა, რომ ეს არის სრულად ადაპტირებული იმ საკანონმდებლოს, ანუ ეს გამოარჩევს მას ყველა სხვა შესაძლო ანალოგიისგან, რაც კი აქამდე არსებობს. ეს ვებგვერდი, ასე ვთქვათ, რომელსაც საშუალება აქვს ნებისმიერ პოტენციურ მონაწილეს გაითვალოს მისი პენსია, ჯამური თანხა, ასევე როგორც ვთქვათ, თვიური პენსია. უკვე დიდი ხანია გვაქვს ჩვენ მზად, საიძე უბრალოდ ველოდებოდით საბოლოო, ასე ვთქვათ, სახეს კანონის, რომელიც დამტკიცდა ივლისში პარლამენტის მიერ მესამე მოსმენით, ასე რომ შევიტანეთ ბოლო ცვლილებები და ასე ვთქვათ, საიტი მუშაობს და ნებისმიერ მსურველს შეუძლია შევიდეს, შეიყვანოს გარკვეული ინფორმაცია, რომელიც ძალიან მარტივია და მარტივად ჩვენივე, ასე ვთქვათ, მოდელზე დაყრდნობით დაითვალოს მისი პენსია იმ მომენტში, როცა იგი გავა პენსიაზე და ასევე თვიური. რამდენიმე კითხვას დაგისვამთ იმ ფონზე, რომ ამ კანონ პროექტში, ამ კანონში უკვე შესაძლოა შევიდეს ცვლილებები, როგორც ჩვენთან კანონმდებლები აცხადებენ, ისინი ითხოვენ, რომ კანონში ჩაიწეროს საბაზისო პენსიის ზრდის კომპონენტი. არის თუ არა ამ ფორმულაში გათვალისწინებული მათ შორის საბაზისო პენსია, რომელიც საბოლოო ჯამს ითვლის და გეგმავთ თუ არა, რომ თუ კი ეს ცვლილება კანონში შევიდა, გარკვეულწილად ეს ფორმულას დაამატოთ, რომელიც გარკვეულ თანხას მიამატებს ალბათ. იცით რა, ჩვენ მოდელირებაში ანუ გამოვრიცხავთ ამ საბაზისო პენსიის თანხას. ეს მოდელი ძალიან დაფუძნებულია იმაზე, რომ გაისიდან იმედია გაიშვება ეს რეფორმა და დაიწყება ამ ფულის აკუმულირება და მისი მართვა კვალიფიციური გუნდების მიერ. ჩვენ გავიარეთ ძალიან დიდი პრაქტიკა, უკვე მეორე წელია ვმართავ საქართველოს ერთ-ერთ საპენსიო ფონდს, რომელიც კერძო კომპანიის საპენსიო ფონდია, ძალიან წარმატებულად. უკვე ხვდებით თუ რა პრობლემები არსებობს ბაზარზე, იმიტომ რომ თავი პრობლემას ბაზარზე მალე იქნება არის ის, რომ გვექნება ჭარბი ლიკვიდობა და არ გვეცოდნება სად წავიღოთ ეს ფული. რეალურად აუცილებელია, რომ თავრობამ უკვე ყურადღება მიაქციოს და დავაჩქაროთ კაპიტალის ბაზრის გამვითარება, იმიტომ რომ აქამდე თუ ვიზახოთით, რომ აი საპენსიო რეფორმა როცა გაიშვება, აუცილებელი იქნება რო ბაზარი დაეწიოს, საპენსიო რეფორმა იშვება გაისად და ჩვენ ჩამორჩებით ტემპში კაპიტალის ბაზრის გამვითარების კუთხით. და არის გარკვეული ძვრები, მიმდინარეობს მუშაობა, წინაზეც ვიყავით და ვისაუბროთ ამ თემაზე, თუმცა მე მგონი რომ აუცილებელია რომ დავაჩქაროთ ტემპი, უფრო ასე ვთქვათ, ხედვა გავიჩინოთ, რომ გვესმოდეს საით მიდივარ და რას გვინდა მივახციოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ წარმატებით ანუ გაიშვას პროექტი, იმიტომ რომ ერთია რომ კანონში რა წერია, მეორეა რა გვინდა და მესამეა რეალობა ბაზარზე. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამივე კომპონენტი უნდა გათვალისწინებული იქნას და ერთობლიობაში შეიძლება რომ ძალიან წარმატებული პროექტი გაიშვას. და მნიშვნელოვანია არის ჩემთვის მაგათი ამ საიტზე თვითონ ადამიანები, ვინც დაგროვებითი პენსიის სავალდებულობას ექვემდებარებიან, რომ დაინახონ რამდენს დააგროვებენ იმ შემოსავლებით, რომელიც დღეს აქვთ და თავად გააკეთონ პრინციპში არჩევანი რამდენ წელზე შეიძლება იყოს განკარგვადი ეს ნახო. მოდი პატარა მაგ ექსპერიმენტის ჩავატაროთ. Ну საშუალო ხელფას არ დავუთვლი, რომელიც 950 ლარია და ცოტა გავზით, მოდი 1000 ლარიან შემოსავლზე გავაკეთოთ ეს მაგალითი. ჩავთვალოთ, რომ არის 18 წლის მამაკაცი, რომელიც 1000 ლარიან ხელფასს იღებს და გადავწყვეტ 65 წელში, 20 წელი მაინც იცოცხლოს, 85 წლამდე 20 წელი ექნება მას განკარგვადი. ხო, ანუ 85 წლამდე 20 წლის განმავლობაში რო ქონდეს მას განკარგვის საშუალება, რამდენს მიიღებს ის ყოველთვიურად დაგროვებული პენსიიდან? გამოდის რომ 1211 ლარი არის ყოველთვიური პენსია და ჯამში თუ კი ანუ ესეც მნიშვნელოვანია 198-240 ლარი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა 20 წელზე გავანაწილეთ ეს დაგროვებული თანხა და ჯამში თუ თქვათ მოინდომებს რომ წინასწარ გამოიტანოს ეს პენსია ან სხვა ფორმით გადაანაწილოს ეს თანხა შეუძლია გაყოს. თუ არა ამ კალკულატორს აიმე ისეთი დამატებითი რასაც ისურვებდი ოთარო, მოდერირება ეხლა პირდაპირ ეთერში გავაკეთოთ. მე მგონი ყველაზე მარტივად აი
მართლა მოსახლეობისთვის გალტის ვებზე რო შევიდეს და საკუთარი ფინანსური მომავალი დაგეგმოს, მით უმეტეს ნაწილისთვის ეს გარდაუვალია სავალდებულობის გამო. და იმედი მაქვს რომ ეს ჩვენი 1000 ლარიანი 18 წლის ბიჭი მომავალში უფრო მეტ ხელფასს მიიღებს. მომავალში ხელფასს მიიღებს, ეგ ცხადია, მაგრამ მეორე დაზოგვა ზოგადად რო ვისწავლოთ და ეს კულტურა ჩვენში რო გაჩნდეს, სრულად ვიზიარებ ოთარის წინა ნათქვამს რა. შეიძლება ბევრი შენიშნა ქონდეს აღნიშნული მოდელის მიმართ, მაგრამ დასაწყებია ცალსახად და მე მგონი ან ეს უბრალოდ ცხადად აჩვენებს, რომ ეს 2-2%-იანი თითქოს ძალიან მცირე თანხა ჯამში და 20 წელი მართლა ესეთი ავიღეთ, ჩვენი საშუალო ხანგრძლივობა არ არის 85 წელი სიცოცხლის და ეს არ ამიღია საშუალო სტატისტიკურიდან. რეალურად ჩვენი მიზანი აქ იყო ის, რომ რეალურად გავიარეთ პრაქტიკები სხვა ქვეყნებში ამ ტიპის რეფორმის დანერგვის, მთავარი საკითხი იქ იყო ინფორმირებულობა, ანუ ადამიანს უნდა ესმოდეს სად მიდის მისი ფული, აქ მთავარია რომ ადამიანს უნდა ესმოდეს, რომ ეს მისი ფული რჩება, ანუ ეს არ არის როგორც ვთქვათ ბევრი საუბარი მიდის ხოლმე რომ თავრობას მიაქვს ჩვენი ფული. ეს არის ეს ირიცხება ადამიანის თავის საკუთარ ანგარიშზე, ის დანამატებით 2%-იანები ირიცხება მის ანგარიშზე, ანუ ეს მას ეკუთვნის. რამდენად ვთქვათ ეს იქნება 118000 ლარი, 210000 ლარი, ამას ბაზარი და აქტივების მართველს დამოკიდებული იქნება, რა თქმა უნდა, თუმცა მას უნდა ესმოდეს, რომ ეს მისი ფულია, ნებისმიერ დროს ეს მისი ფულია და როცა გადის პენსიაზე მას აქვს საშუალება რომ ერთ ბაშად გაიტანოს ამ შემთხვევაში 118000 ლარი, ან თქვათ იმ მომენტისთვის არსებული საშუალო სიცოცხლის ვადიანობის მიხედვით ყოველთვიურად მიიღოს პენსია. მოდი კიდევ ახლა უფრო მაღალშემოსავლიანი ქალის პენსია დავეთაოთ. ჩვენი გმირი არის ქალი, ეს მიუთითოთ. შემდეგ შეგვიძლია ასაკა დავირჩიოთ ისე. ასაკა კაცზე გაჭედეს. აი ისე ვიყოს 18 წელი. აჰა. და ხელფასი იყოს მოდი დაახლოებით 4000 ლარი. Ну, 18 წელს არ მგონია რომ მე ასე შემოსავალს. ანა გავიძლე. ისევ ამიცეთ, ну ამას გამოდის რომ 80 წლამდე სიცოცხლის ხანგრძლივობა, იმიტომ რომ ქალების პენსია ასაკის ამიწელია, მაგრამ არა უშავს. არა 80 არა 20 წელია განკარგვის ვადა. ფლადამდესაც ვერ გავკაჭავთ ქალები. და პენსია დავითვალოთ, ეხა იყოს 18 წელი, დავითვალოთ პენსია, რომელიც გამოდის რომ ყოველთვიურად მას ექნება 2559. აი ესე. ჯამში კი მის დაგროვებული თანხა გამოდის 419,058 ლარი. 18 ლარი. Ну, ქალია თუ კაცი არ აქვს მნიშვნელობა 4000 ლარზე დაახლოებით ეს თანხა გამოდის. ბოლო პასაჟი მნიშვნელოვანია. ანუ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული მოდელირებით, რაც რეალურად ახლა ჩვენ გამოგვივიდა, ამ შემთხვევაში ქალბატონებზე რომელთა ანაზღაურება ყოველთვიური დარიცხული გახლავთ 4000 ლარი, აქაც იგივე პერიოდი აღიარებული განკარგვისა, 20 წელიწადი. მინდა გითხრათ არც თუ არც თუ ცუდი შედეგები მივიღეთ. თითქმის 2600 ლარი და ანგარიშზე არც ცოტაც და 9.5 მილიონ ლარსაც თავს მოუყრით. მაგრამ ეს ყველაფერი ჯამში, როგორც ოთარ შარიქაძემ ბრძანა, დამოკიდებულია იმ კონკრეტულ ჯგუფებზე, მართველებზე, მენეჯერებზე, რომლებიც განკარგავენ და პრინციპში ჩვენს BMG-ს ვაანონსებთ, რომ წლის ბოლომდე ბაზარზე ველით იდეაში ალბათ ლოგიკურად რამდენიმე უნდა წარმოიქმნას ოთარ. არის აიმე ასე ვთქვათ ყლორტები, ასე ვთქვათ ამისი გამოშტებიან. კანონის წინა ვერსიებში მაგალითად აქტივის მართველის მცნებაც იყო ძალიან ისე ვთქვათ ასე ვთქვათ ნახსენები, მაგრამ ძალიან რამოდენიმე ადგილას ეპიზოდურად. შემდეგ ჩვენი მოთხოვნით რა აუცილებელია მათი ჩართულობა და პროფესიონალური მოთამაშეების ჩართულობა გამოიკვეთა ორი რამ, რომ დღესდღეობით ვთქვათ ხვალ რო გაიშვა საპენსიო რეფორმა, აქტივის მართველის არჩევა შეეძლება ადამიანებს, ვინც არიან 40 წელს ზემოთ, ან ადამიანები, ვინც არიან 60 წელს ზემოთ და მაინც უნდათ ფულის დაზოგვა. სხვა ნაწილი მაინც იმართება ამ საინვესტიციო საბჭოს და ინვესტორთა საბჭოს მიერ, თუმცა ამ ორგანიზაციამაც დაიტოვა უფლება, რომ გარკვეული ნაწილი თავისი აქტივების მაინც საშუალება აქვს, რომ მიანდოს მაინც აქტივების მართვას. კონკრეტულად არ წერია მიანდობენ თუ არა, რა ნაწილს მიანდობენ, თუმცა ფანჯარა დატოვებული არის იმისთვის, რომ შეიძლება საუბარო წრის ბოლომდე რაღაც უფრო კონკრეტიკაზე გადავიდეთ. ფაქტი ერთია, რომ გალტე დაგარდი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი აქტივის მართველია, ჩვენ მზევემდადებით ამისთვის, ამას ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის. ეს კალკულტურის ერთ-ერთი მაგის მაგალითია, რომ იდეა იმაში მდგომარეობს, ეს ვებგვერდი არ დარჩება სტატიკური ამგვარად. მას დაემატება დამატებითი ინფორმაცია პანკალტის შესახებ, ჩვენი პოტენციური სერვისების შესახებ და ასე შემდეგ, რაც ხელშეუწყობს ადამიანს, რომ გააცვლი რომ ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს. მოდელს რაც შეეხება, ამაზე შეიძლება ვიდაოთ, რომ ეს უნდა იყოს 419,000 თუ 500,
ეს კონკურენცია აჩვენებს ამას და ვინ უფრო კარგად განკარგავს ფულს და რა სწორია ბაზარზე რამდგომარეობა იქნება, თუმცა ფაქტია რაღაც ჩარჩოებში ჩვენ მიგვაჩნია რომ საპენსიო ფული უნდა იმართებოდეს, არა იგივენად არ უნდა იმართებოდეს როგორც ნებისმიერი სხვა ფონდის თანხები, იმიტომ რომ ეს არის ის ფული რომელიც ადამიანმა უნდა იცხოვროს გარკვეული წლოვანების შემდეგ. ანუ უფრო ფრთხილად უნდა იმართებოდეს. ჩვენი გათვლებით ახლა მოდელირებაში რაც გვაქვს არის რომ იქ საუბარია სამ სხვადასხვა ტიპის პორტფელზე, რომელიც თემა რისკიანი, საშუალო რისკიანი და დაბალ რისკიანი. ჩვენი გათვლებით დღესდღეობით არის რომ მაღალ რისკიანი პორტფელმა უნდა დაწეროს 3% რეალური მოგება და 1% დააკლდება უფრო დაბალ რისკიან პროექტ, ანუ თქვათ ნაკლებ რისკიანი იქნება 1%-იანი მოგება რეალური, ანუ ინფლაცია თუ იქნება მაგალითად 3% ის დაწერს 4%, საშუალო რისკიანი დაწერს 5% და მაღალ რისკიანი 3% რეალურად. კიდევ ერთი ექსპერიმენტი მინდა ჩავატარო. ექსპერიმენტი? ხო, ანუ ამ კალკულატორით დათვლა, ანუ ჩვენ ვახსენეთ ის ადამიანები, ვინც არ არიან სავალდებულო დაგროვებით ნაწილში და მოდი ნახოთ დაახლოებით საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანი, კარგი, ქალი იყოს ისე დარჩეს არ ვაწვალოთ, რომელიც არის 42 წლის მაგალითად და მისი შემოსავალი შეადგენს ასაკი უნდა იყოს 42 წელი, ეს მიუთითოთ და მის შემოსავალი შეადგენს ნუ თვლად 4000 ლარი არ იყოს. 41 ის რო იყოს? იყოს თუ გინდათ. არა, არა, და მე რა პოლიტიკური სიტუაცია. 2000 ლარი იყოს მოდით ყოველთვიური ხელფასი. აი დაახლოებით ესე შეგვიგეთ და განკარგვის ვადეთ მიუთით. განკარგვის თანხა დროთ მიუთითოთ 15 წელი დაახლოებით. და დავითვალოთ რამდენი შეიძლება იყოს პენსია. ნუ გამოდის რომ 337 ლარი არის ყოველთვიური პენსია და ჯამში 45275 ლარი გროვდება დარჩენილი საპენსიო პერიოდის განმავლობაში, ანუ 18 წელში. კი ბატონო, ესეა. თუმცა გადამწყვეტი მაინც მენეჯერები იქნება და განკარგვა. ხო და რა თქმა უნდა, ანუ რაც უფრო ნაკლები ვადარჩება ადამიანს პენსიაზე გასვლამდე, მით უფრო ნაკლები საშუალება აქვს აქტივის მართვასაც, რომ ნორმალურ ფარგლებში თქვა რაღაცა ისეთი თანხა დააწერიოს ამ პორტფელს. ლაკანდი გალტენ დაგარტის ვებგვერდი თუ იყო ანალიტიკოსების, ექსპერტების, ბიზნესმენების, ინვესტორების და ამბავი, ეხლა მე მგონი ის ხდება ზე ფართო მოხმარების ამბავი. მიაკითხეთ გალტენ დაგარტის ვებგვერდს უკვე არა მოიკითხავთ არაჩვეულებრივ ანალიტიკას ან მიმდინარე ინფორმაციებს. ცოტშუის არა მხოლოდ საქართველოს ეკონომიკაზე, რეგიონში, რეგიონალურ ჭრილში და ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან და ძირითად სავაჭრო პარტნიორებზეც და ამის გარდა იქ ნახავთ სწორედ ამ კალკულატორს, რომელიც სრულად ადაპტირებულია დღევანდელ კანონმდებლობაზე საპენსიო დაგროვების სისტემის ახალ კანონთან მიმართებაში, რომელიც სრულად 2019 წლის 1 იანვრიდან ამოიქოქება. გალტენ დაგარს და უთარ შარიქაძეს წარმატებას უსურვებ. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით სექტემბრიდან კვლავ ერთმანეთს და ძალიან ბევრ სხვა თემაზეც გვექნება სასაუბრო.